გამარჯობათ მეგობრებო. მაყურებელო, ვინც უყურებს ამ ვიდეოს, მოკლედ პირველად მინდა წარმოადგინა ჩემი თავი, ვინ ვარ. პირველ რიგში მინდა თქვა, რომ მე ვარ მე მგონი მდედრობითი ხუმრობ. ანუ მე ვარ მდედრობითი ისქეს, ანუ ქალბატონი. ამაში ეჭვი არ მეპარება ნამდვილად, არც არასოდეს შემპარუია ეჭვი და მადლობელი ვარ მე ამისთვის უფალეს, რომ ნამდვილად არასოდეს შემპარუია ეჭვი. მე ვარ სამი შვილის დედა და სოფლად გადასულებში ვითვლები. 14 წელი ვიყავი გერმანიაში, ვწავლობდი, ვისწავლე უამრავი რამ, მაგალითად დაწყებული პედაგოგიკიდან დამთავრებული მედიენ დიზაინამდე. ქრისტიანული არქეოლოგია, ბიზანტიური ხელოვნება, ცოდნეობა, ფილმცოდნეობა, თეატრმცოდნეობა და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით გერმანიაში სწავლების დროს მინდა მოგიყვეთ ერთი საინტერესო ინციდენტი, არ ვიცი, ნუ მოკლედ ამას როგორ იტყვიან. ერთი საინტერესო ამბავი ტექნიკას რაც შეეხება. მოკლედ დაგვინიშნეს ეგამოცდა. ეგამოცდა ნიშნავს ელექტრონულ გამოცდას, რაც იმას ნიშნავდა, რომ უნდა შევსულიყავით ჩვენ დარბაზში, სადაც იდგა 200-მდე კომპიუტერი და ამ კომპიუტერებთან უნდა დაგვეკავებინა ადგილი და დაიწყებოდა გამოცდა. მოკლედ გამოცდა დაიწყებოდა და ჩვენს უნდა მოგვესწრო რამდენიმე 40 წუთში გამოცდის ჩაბარება. Ну, შევედი მე ახლა ესეთი საინტერესო ენერგეტიკის მატარებელი ადამიანი, მე თვითონ ვერ გავიგე რანაირი ტექნიკასთან და მიმართებაში და ნუ თავისუფალია ადგილები, დავჩექი ერთ-ერთ ჩვეულებრივ კომპიუტერთან. Ну, ეს კომპიუტერი არირთვება და არირთვება, არირთვება და დაიწყო ხალხმა გამოცდა, თითქმის დამთავრდა და ვერ ვთავარ კომპიუტერს. დაუცხე იქ ვინც იყო ტექნიკის მართველი, აქ ვინც ვისაც ეხებოდა ტექნიკა და მეუბნები, კაცო, არირთვება კომპიუტერი, გადამაჭინეთ. არა და ეს დრო ამას კი რაღა აღარავის მიმატებს ამ დროს. ანუ მე თვითონ მეკარგება ეს დრო, რომ დავწერო ის გამოცდა. კარგი, თან იქ ისეთი რაღაცაა, რომ კითხვებზეა პასუხი გასაცემი, კითხვებზე პასუხის გასაცემა, ეს იმას ნიშნავს, რომ დროს მოითხოვს, დრო იმას ნიშნავს, რომ წაიკითხო კითხვები და შემდეგ დაწერო და ეს დრო მე ყველაფერი მეკარგება. Ну, ვერ გაიგო ამ ტექნიკოსმა რა ხდება ამ კომპიუტერთან, ყველაფერი რიგზე აქვს ამ კომპიუტერს, უბრალოდ არირთვება. კაი, გადამიყვანეს სხვა კომპიუტერთან. ეს კომპიუტერიც არირთვება, არირთვება, მოკლედ არირთვება და ეხლა ჩემი ლექტორი მეუბნება, რომ ვეღარ ჩააბარებ გამოცდას, ანუ რაღაცა უნდა ვიხონო და ვეუბნები, რა ვიხონო, აი აქ ვარ, ხო? ხوار გავაცთინე გამოცდა, ანუ ხوار ანუ ჩემზე ხო არის დამოკიდებული და არირთვება ეს ტექნიკა და ნუ მოკლედ ბოლოს როგორც ინგან დავჯექი ესე და ვფიქრობ ახლა რა ვქნა, თუ არ ჩაიდო ეკრანი თუ კომპიუტერი, ვერ დავწერ გამოცდას და ამ დავაწყნარე ჩემი თავი და კომპიუტერმაც დაიწყო ნელა-ნელა რაღაც სიგნალები, თუმცა რა ვირთვები, ნუ გეშინია. კაი, ახლა ჩაირთვა ეს კომპიუტერი როგორც იქნა და დავწერე, ნუ მოკლედ და გამოცდა, მაინც მოვასწრე დავწერეთ და ფიქრობ ახლა რა მოხდა. აი, კომპიუტერი ჩვეულებრივად გამართულია, ტექნიკოსი იძახის, რომ კომპიუტერს არაფერი სჭირს. რა დაემართა კომპიუტერს, ხო? მე დავაფიქსირე ერთი რამ. როდესაც ჩემი ენერგეტიკა არის ახელოვებული ან რაღაც ძალიან განვიცდი, ეს გადადის ტექნიკაზე და ტექნიკა ითიშება, ან რაღაცა იმართება, ან აღარ მოძრაობს და ასევე დამემართა ახალი შემოსულია, მიმტანად მუშაობ გერმანიაში და ახალი შემოსულია ეს ქართულად არ ვიცი რა ქვია, მოკლედ ხელში გიჭირავს როგორც მობილური, უნდა ჩაწერო შიგნი რას უკვეთავ და რას არა, ის გადასცემს შემდეგ სამზარეულოში და იქიდან გამოდის შენი შეკვეთილი. მოკლედ მე ახან ესეთი ენერგეტიკის მატარებელი ადამიანი ვარ. დავით დამაჭერინას ეს ხელში მუშაობ, ძალიან კარგად გამომდის, სანამ ახლა ბევრი ხალხი არ მოვიდა და ამ დროს მოვიდა, მოაწყდა ეს ხალხი და მეც რა თქმა უნდა აუხელოთი და გაიჭედა ეს
ეს ვოლკი ტოკი არის თუ რაც არის, გაიჭედა და აღარ შვება. Ну, მოკლედ, დგავარ და ვაჭერ და ვაჭერ. აი, თან ეხლა როგორ არის, იცი? რაც უფრო ბევრი ხალხი მოდის, მით უფრო მალე უნდა იმოძრაო, თორე აუცილებლად საყვედურს მიიღებ, ხო, უფროსისგან, რომ რას გახარ. ეხა ამ უფროს ხო არ აუხსნიმე, რომ ეს ჩემი ენერგეტიკა ამ ბლოკავს, ამ მომცეს ახალი, არც ისშვება, არც ისშვება და მოკლედ არ ვიცი, გამოვედი მწყობრიდან და მეთქი, რაც გინდა ის გიქნათ, მე ხელით დავწე. დაამშვენივრად მუშაობ და სხვასთან ვერ გაიგეს, ანუ მე რო ვიჭერდი ხელში ამ ტექნიკას, რო ვიჭერდი ხელში, მოკლედ ითიშებოდა ეს ტექნიკა. მე წავი კითხე სხვათაშორის, რომ არსებობს ესეთი რაღაცა ენერგეტიკის მატარებელი, ანუ დიდი ენერგეტიკის მატარებელი ადამიანი, როდესაც ტექნიკასთან ახლო დგას, შეუძლია მასზე ზემოქმედება იქონიოს. ო, ესე იყო ჩემი ამბავი ტექნიკასთან. არ მიყვარს ტექნიკა, მაგრამ ტექნიკის გარეშე ჩემი პროფესია ხარ გამოვა, იმიტომ რომ ხშირად მიწევს კომპიუტერთან ჯდომა, მონტაჟი და ასე შემდეგ. რაც შეეხება კიდევ ტექნიკასთან დაკავშირებით, თქვენგანაც დიდი სიამოვნებით მოვისმენდი, თუ გაქვთ ასეთი გამოცდილება, თუ თქვენს ქონიათ ეს შემთხვევა, რომ ტექნიკა რეაგირებს თქვენს ენერგეტიკაზე.